მოგესალმებით, მე გახლავთ გიორგი დარასელია და მინდა აუცილებლად მოვიგდო ყველა ის ადამიანი, ვინც განსასწრებსა შინახავთ, განსაკუთრებით პატიმრებს მინდა დღევანდელი დღე ნინოობა მოგილოცოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წერილი მომდის, ძალიან მაგარი ხალხი ხართ, დიდი მადლობა რომ ხართ იმისაც, რომ რაღაცნაირად ყველა გვიყურებთ ესე და აი აქედან სულ ყოველთვის გაგაძლიერებთ ხოლმე და ყოველთვის გეხვეწებით უყურებთ ხოლმე აუცილებლად, იმიტომ რომ რაღაცა ყველანაირი სიტყვა მინდა მოგაშველოთ, რომ თქვენის გაჭირვება და ტვირთი გადაიტანოთ. აუცილებლად მინდა უცხოეთში მყოფ ქართველებს მოგესალმოთ და ნერება გისურვთ, როცა მამა გიორგი თეოდორაშვილი მყავს ხოლმე ეს არაჩვეულებრივი სტუმარი, რომ შანსი არ არის მე რომ არ მოვიკითხო უცხოეთში ყოფები, იმიტომ რომ აქვს ჯგუფი, სადაც აი რა ვიცი, ამ ბოლო ხანებში მარტო მაგაძე ფიქრობს ეს ნუგეში აღარ ჯგუფი აქვს ესეთი, თუმცა შეგიძლიათ გაწერიანდეთ, ვინც უცხოეთში ხართ. სხვებს არ ღებულობს, მე არ მღებულობს მაგ ჯგუფში და ასე იცოდეთ რომ ყავს საოცარი სტუმარი, მადლობა მამაო, დაგვლოცეთ თუ შეიძლება, დიდ მადლობას მოგახსენებთ. მადლობა შენ გიორგი რომ მომეძვე. მადლობა მამა, აი თუ შეიძლება მამა, აი ცხოვრებასთან დაკავშირებით ახლა დღეს წმინდა ენოზე ვფიქრობდი, რომ არ ყოფილიყო, აი წარმოიდგინეთ 14 წლის ადამიანმა რა შეძლო, რომ დღესო ჩვენ რაღაცას ზეიმობთ. აი იმ ჯვრით მამა, როგორ გაგვახარა, აი როგორ შეძლოთ მამა, რომ აი ჩვენ ეს ჯვარი ვატარო და მივიტანოთ იმ ადგილამდე. ჩვენი მძიმე ტვირთი რაც იქნება, ხა ამხელა ტვირთი იქნება, წარმოიდგინეთ ამხელა სახელმწიფოში მოდიხარ, სადაც არც ერთი შეიძლება ქრისტიანი რაღაცა თიძე ჩამოსათვლად იყოს და შენ აი ამხელა მისიას იღებ შენ თავზე. აი როგორი მისიონერები უნდა ვიყოთ ჩვენ მამაო და რა უნდა გავაკეთოთ დღეს ფიქრობდი, რომ რასაც ჩვენ ზეიმობთ, რამხელა დამსახურება აი ამ ერთი ჯვრის და აი ამ ერთი პატარა ადამიანის, რომელიც აი ამხელა დიდი ადამიანი ყოფილა. როგორ უნდა გავხდეთ მამა? პირველ რიგში მადლობა გიორგი შენ რომ ამ ლამაზ დღეს მომიწვიე და მაქვს პატივი მიულოცო. მადლობა. მე მგონი საქართველოში ოჯახი არ არსებობს, რომ ერთი ნინო მაინც არ ცხოვრობდეს, ხო? და ასევე დავძენ, რომ ეს დღე მე მგონი უნდა იყოს მანდილოსნების დღე. აი ამ დღეს ყველა მანდილოსანს განსაკუთრებით ჭირდება ყურადღება, დალოცვა, შეგონება და შენ შეკითხვას ასე უპასუხებ, რომ აი მოდი წმინდა ნინოს ტროპარს გადავავლო თვალი. სიტყვისა, ღვთისა, მსახურთა თანამოსანგრეო, ანდრიას ქადაგებისა წარმართებაო, სულისა წმინდისა ქნარო ნინო, ევედრე ქრისტესა ღმერთსა ჩვენთვის. სიტყვისა, ღვთისა, მსახურთა, ღვთის სიტყვის მსახურები ვინ იყვნენ? მოციქულები. ქართულში არ ითარგმნა, ესე იგი ითარგმნა აპოსტოლ ფუძი არის ციქუ. ძველი ქართულად ციქვა, ციქვიდან მოდის მოციქული. ანუ ორ სუბიექტ შორის მიმოსვლა. აი მე და შენ თამამად შეიძლება ითქვას გიორგი, რომ ღვთის სიტყვის მსახურები ვართ ყოველ ეთერში. და როდესაც ღვთის სიტყვას ემსახურები, ეს ძალიან დიდი პატივია, ძალიან დიდი პასუხისგებლობა, ძალიან დიდი გულმოდგინება, სულიერება, თავდაბლობა, სიყვარული და სიხარული გვჭირდება, რომ ჩვენ ვიყოთ მახარებლები და არა ფარისევლები. სადაც ქრისტე მოდის და იწყებს ქადაგებას, იქ მოსეს ტახტზე სხედან ფარისევლები და წიგნობრები. რატო იწყება მათესახარებით ახალი აღთქმა, რომ მათესახარება კონკრეტულად პალესტინელი ებრაელებისთვის იწერება, რომ არ ეთქვათ ებრაელებს შემდეგში, რომ აბა ჩვენ რა ვიცით, ჩვენთან არ მოსულა მესია, ჩვენ ენაზე არ უკადაგებია მას. და აი განსაკუთრებით მეხუთე თავი არის ძალიან საინტერესო, გიორგი, როცა ამბობს ქრისტე, რომ აი თქვენ გსმენიათ, დაწერილია, მაგრამ მე გეუბნებით, ხო? და 23 მუხში ამბობს ასეთ რამეს, რომ მოსეს ტახტზე დაჯდნენ ფარისევლები და წიგნობრები. ეს ყველა მოძღვარმა უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს სიტყვები ჩვენ არ შეგვეხოს და ჩვენ როგორც ფარისევლებმა და წიგნობრებმა ისე არ ვიქადაგოთ, არამედ ვიქადაგოთ უბრალო მარტივი მეთევზურების ენით. სახარება ძალიან მარტივ ენაზეა დაწერილი, მაგრამ ძალიან დიდი სიღრმეებია სახარებაში. სამწუხაროდ, როდესაც ადამიანი სახარებას კითხულობს, თუ მას ეგზეგეტიკა განმარტება არ აქვს, შეიძლება თავის სულის დასაღუპავად გამოიყენოს. ყველა სექტას უჭირავ ხელში სახარება, გიორგი. რო კითხო, ყველა ღვთის სიტყვას ქადაგებს, მაგრამ დამახინჯებით, ხო? არც შენ და არც მე არ მაქვს უფლება ახლა რომ
თქვა თუ მე ასე მგონია, მე ასე ვფიქრობ. არა, ივანე ოქროპირი ამბობს, ბასილი დიდი ამბობს. ძალიან საინტერესოა მე ჩემს სულიერ შვილებს და მეგობრებს დილით დავალება მივეცი ის 10 ცნობილი სიტყვა მოიძიონ, რომელი სიტყვებიც გადასცა უცხო კაცმა წმინდა ნინოს ახალი აღთქმიდან ფაქტიურად ერთ-ერთი მათგანი არის მათეს სახარებიდან წარვედით და მოიმოწაფენით ყოველი წარმართნი და ნათელს სცემდით მათ სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ეს არის კონსტიტუცია ახალი აღთქმის ანდერძი ქრისტესი და არა მარტო მე და შენ, არამედ ნებისმიერი მართლმადიდებელი ქრისტიანი, ვინც ნათელი იყო, ვისაც ქვია გიორგი, ნინო, მარიამი და ქრისტიანული სახელი, ყველა არის მისიონერი. ყველას ევალება ციქვა. ყველა მქადაგებელია თავის სახლში, თავის სამსახურში, უბანში. ყველგან გიორგი, ყველგან პირველ რიგში ძალიან საინტერესოა ერთადერთი ადგილია გიორგი ახალ აღთქმაში იაკობის ეპისტოლე, სადაც წერია რწმენა საქმეების გარეშე არის მკვდარი. წმინდა ნინოს საერთოდ არ ქონია გეგმაში საქართველოს გაქრისტიანება, ხო? ის მოდის აქ, რომ მაცხოვრის კვართი გაიგო, რომ წარმართულ ქვეყანაში არის მაცხოვრის კვართი და უნდა კვართის მონახულება. მაგრამ მოგეხსენება უკვე რომ ხილვები და როგორი გამოცხადებები აქვს და მისმა ლოცვამ დაამხო ზადენის, გაის და გაცის კერპები. ახლა ჩვენ თანამედროვე ქრისტიანებს ცოტა შეიძლება გაგვიჭირდეს არმის წარმოდგენა, ჩვენ გონია რომ ის ზადენის კერპი რაღაცა პატარა ის იყო მინიატურული, აი იყო მთასავით აღმართული, შიგნით გამოქვაბულივით, რაღაცა ღუმელივით ქონდა, ბუხარევით, კოცონი ვინები ვერ ერეოდნენ. მეფეები, მირიანი და ნანა და წარმოიდგინეთ, აი იქამდე რამდენი ადამიანი აღიარებდა ამ კერპებს, ხო წარმოიდგინეთ, ეს ადამიანები ვერ ძლევდნენ და აი კოცონებით ანთებდნენ შიგნით, ხელები ესე ქონდა და იქ აწვენდნენ ბავშვებს წირავდნენ ქართველები, წარმოიდგინე გიორგი, როგორც ესეთი იღბალის კერპი რო იყო, იღბალის კერპი იყო და თაყვანსემდნენ ებრაელები. და დღევანდელ დღეს ყველა ჩვენთაგანმა უნდა დაუსვათ კითხვა ჩვენ თავს. იმ სარწმუნოების მიმდევარი ვარ, რომელიც სარწმუნოებას ანდრია მოციქულმა და წმინდა ნინო მიქადაგა საქართველოში და ხომ არ ვაკლებ რამეს, ან ხომ არ ვამატებ, ან ჩემებურად ხომ არ გადმოვცემ სარწმუნოებას. ამიტომ გითხარით, რომ ის 10 სიტყვა დღეს ყველამ უნდა წავიკითხოთ. ესე არ არის მარტო რომ ჯვარი ეჭირა ნინოს ხელში და მოდის და არა, პირველ რიგში ღვთის სიტყვის მსახურია. ეს უნდა ყველამ ვიცოდეთ, რომ მოციქულების თანასწორია, მოციქულთა სწორია ფაქტიურად და ეხლა იცით ხანდახან წყინთ ხოლმე გიორგი, მაგრამ ქართლის ცხოვრებაში წერია, ეხლა მე არ ვიგონებ რომ თქვა შეიძლება ეხლა ვიღაცა გაბრაზდეს. ვინ ვიყავით და როგორი ქართველები ვიყავით, ქართლის ცხოვრებაში წერია. ვერ ვიტყვი, იმდენად ამაზრზენი რაღაცეები წერია. როგორი კერპთაყვანისმცემლები ვიყავით. ანდრია მოციქული კი შემოვიდა, სიმონ კანალელი კი შემოვიდა და მატათაც შემოვიდა, მაგრამ ჩვენ ისევ მივიდრიკეთ კერპებისგან. ხო. ისევ კერპთაყვანისმცემლები და წარმართები ვიყავით და აი ამ ნახევრად მოქცეულ ქვეყანაში, აი რა ვიცი, როგორ მე ვერ წარმომიდგენია. მოდის ვაზის ჯვრით 14 წლის ქალიშვილი და არაფრის არ ეშინია. რატომ? იმიტომ რომ სულიწმინდის მადლით არის, სახარების მადლით არის და იცის რომ ის უნდა შემოვიდეს იმ ქვეყანაში, რომელიც არის გამორჩეული იმით, რომ ამ ქვეყანას კვართი აქვს ჩახუდებული გულში სიდონიამ, რომელმაც ჩაიხუტა ეს კვართი და მიზანდასახულად მოდის. ის არ მოდის შემთხვევით, ის არ მოდის რაღაცა მოსმენილით, ის მოდის სულიწმინდის მადლით. ის არის მიზანდასახული და მან იცის, რომ ბევრი წინააღმდეგობა შეხვდება, მაგრამ იცის, რომ სულიწმინდა მას გზას გაუკაფავს და აი უბრალოდ მე რო ვიყო რეჟისორი, თქვათ, ან მწერალი, ავწერდი, ან დავხატავდი, ან გადმოვცემდი ნინოს ლოცვით როგორ ემხობა სადენის კერპი, როგორ იმსხრევა, სეტყვა წამოვიდა, აი ქვები ცვიოდა მაღლიდან
ერთი უბრალო, რაღა უბრალო ხო? თურმე მორწმუნე გოგონას სიტყვებით. ამიტომ დღევანდელ დღეს ჩვენ არ უნდა შეგვეშინდეს ქართველებს არაფრის და არ უნდა მივიდრიკეთ, არ უნდა აუცახცახდეთ და არ უნდა რაღაცნაირად შემოუძახოთ რა ჩვენ თავს და ვთქვათ რომ რა კი მეოთხე საუკუნეში, ჯერ პირველ საუკუნეში მოციქულები, შემდეგ მოციქულთა სწორი ნინო, მერე აგერ ასურელი მამები და გრიგოლ ხანძთელი და რა მეფეები და რა გმირები ყავდა დღეს ჩვენ შიშის უფლება არ აქვს გიორგი და ჩვენ დღეს სასოწარკვეთილების უფლება არ აქვს დღეს ჩვენ უფრო მეტად ამაყები და წელში გამართულები უნდა ვიყოთ და წმინდა გიორგი, წმინდა ნინო და ასეთი დიდი წმინდანები მარტო ესე სუფრაზე კი არ უნდა ვახსენოთ და გიფები არ გაუგზავნოთ მარტო ხო, არამედ წავიკითხოთ და აღვიქვათ რამხელა მოვლენასთან აგვაქვს ჩვენ საქმე და რატომ საქართველო? იმიტომ რომ საქართველო არის ლუსკუმა მაცხოვრის კვართის. მართლა გამორჩეულია ჩვენი ქვეყანა და მინდა გრიგოლ ხანძთელის სიტყვები შევახსენო ყველას, პატივი დავინახოთ, მაგრამ პატიჟისა გვეშინოდეს გიორგი. პატიჟი ძველ ქართულად ნიშნავს სასჯელს. ვისაც მეტი მიეცა, მეტი მოეკითხება. ხო, ახლა მე მეტი მომეკითხება არ გეწყინოს ვიდრე შენ, ხო? მაგრამ სულაც არ მინდა რომ მეტი მომეკითხოს. სულაც არ მინდა, მაგრამ ასია. ხო, ეს გამშვენებული ჯვალი სილამაზის გულისთვის არ მეკეთია და ნარიყალას წინამძღვრობა არ არის ჩვეულებრივი ტაძარი და არ არის ჩვეულებრივი ადგილი, ხო? და ეს მე რაღაცნაირად კი არ მამაყებს, პირიქით მამდაბლებს და ყოველთვის აი როგორც მოსე სინაზე ადის და ფეხზე იხდის, ხო? ხშირად ასეთი განცდა მაქვს მე, რომ მე ველოდები, რომ ეს ყველაფერი დროებითია, დამთავრდება და უნდა მოვიდეს ჩემზე აღმატებული და უპირატესი წინამძღვარი, იმიტომ რომ მე დღემდე უკვე აი 24-5 წელია რაც წინამძღვარი ვარ და ბოლომდე მე კიდევ ვერ გავიაზრე რას ნიშნავს ეს. Ამიტომ კი ახლა მე მოჩვენებითი თავდაბლობით ვამბობ ამას გიორგი. არა. რაც დრო გადა, მაგალითად ახალი ნაკურთხი რო ვიყავი, მეგონა რომ ახალი ივანე ოქროპირი ვიყავი. მეგონა რომ მე რო ვიქადაგებდი, ნახევარი კახეთი მოექცეოდა და რომ მივიდოდი ტაძარში, ხალიჩას გამიფენდნენ და ხელში ამიტაცებდნენ და ისე. რა რო გავიდა რამოდენიმე თვე და მივხვდი რომ აშკარად ხიბლის მომენტები იყო. სულ შტაბ-ბეჭდილება მინდოდა მომეხდენა, მე ახლა ახალ ნაკურთხლებს მინდა რომ კოლეგიალურად მივმართო რა. აპოფათიკა, კატაფათიკა, თანაარსი, ერთარსი, ზე არსი და ვცდილობდი რომ წარმომეჩინა ღვთისმეტყველება დოგმატური სახით, რაც ედიშერ ჭელიძემ და მამა გიორგი ზვიადაძემ გვასწავლა. რო ვატყობ რომ ეს ხალხი ხან გვერდზე გაწევენ თავს, ხან დაბლაჩა ვერ ხვდებიან მე რაზე ვსაუბრობ. ჩამოვედი აკადემიაში და მამა გიორგი დედიშერი არიან ოთახში საუბრობენ. და უთხარი მამა გიორგი მეთქი, გამიჭირდა მეთქი, რა ხდება? აი ოიცი მამა გიორგი ზვიადაძე როგორი პიროვნება. კაცო, აპოფათიკაზე და კატაფათიკაზე კი არ უნდა უკადაგო მაგათო. ხო, უთხარიო და მიდიხარო და ხედავ რომ გლეხი თოხნისო, ხო? ღმერთმა დაგლოცოს, ღმერთმა შენი მოსავალი დალოცოს, ღმერთმა თესლი გიკურთხოს, კარგი მოსავალი მოგივიდეს. გაჩერდიო ცოტა ხანიო, დაჯექიო იმათანო და ესაუბრეო რა, წყალობა რა არისო, მადლი რა არისო, თავდაბლობა რა არისო, სიყვარული რა არისო. აი ისე აგიხდეს გიორგი, როგორც ეს ყველაფერი მე ამხედა, ხო? მარტივი ენით, ოღონდ ქმედებით. აი სულ ფეხით მიწევდა სიარული, რამოდენიმე წელი არც ავტომობილი მყავდა და არც მობილური ტელეფონი არ მქონდა და ანუ რას ვიძახი გიორგი ახლა რომ აი ეს მოციქულებრივი გზა უფრო მეტად არის აი რაიონში, სოფელში, ხო ახლა ძალიან ბევრი მოძღვარი ვიცი გიორგი შენ ყველას იცნობ, რომ რამოდენიმე ტაძარში ქადაგებენ საბჭოური მანქანები დადიან, ხან ერთგან გაუფუჭდებათ, ხან მეორეგან გაუფუჭდებათ, ბევრი შვილები ყავთ და ზუსტად ვიცი რომ ძალიან უჭირთ. აი ერთი მოძღვარი აღდგომის შემდგომი დღე არის გიორგი, საფლავების კურთხევა რო არის და ჩავედი კახეთის ერთ ლამაზ სოფელში და ის მოძღვარი დაუპატიჟა ჩემ ნათესავთან. და მამაო მაპატიე საფლავების კურთხევა მაქვს და მოგვიანებით მოვალო რა. და მოვიდა და აღლი დაკანცურდა და ვეკითხები რომ მამაო რაღაც მეთქი
იყო შემოსავალი, ხო რაღაცა, როგორც ღუდელს ხო აი 50 ლარამდეო შემომივიდაო, გახარებული იყო რა. წარმოიდგინე გიორგი ესე იგი, მაგრამ იცი როგორი გახარებული და როგორი ხალისიანი იყო. ეხლა ვიტყვი მამა გაბრიელ პაიკიძე. შესანიშნავი მოძღვარია. გახსოვს დაჭერები რო იყო ძალიან დიდი და მოკლედ ყველა ციხეში მე ვარ მაშინ ხელმძღვანელი დეპარტამენტის ეხლა მეუფე მიქაელი ბრძანდება გაბრიჩიძე მე თანაშემწედ დამტოვეს მოადგილეთ და საშვები დამაკ მანქანა საპატირაქოში ხო ვერ ვიქნები ყოველ დღე არა ანუ საღამომდე და საშვები დამაკ მოკლედ და საცა დამირეკავენ გავჩერდები და მანქანის კაპოტზე რო ქვია იქ წერ საშ ნარიყალაზე ვარ ასული და სტუმრად არის ინგლისიდან ჩამოსული კაპელანების ხელმძღვანელი ვინმე რობსონი და თარჯიმანთან ერთად საუბრობ პატარა სადილი გავშალე ქვევით ნარიყალაზე პატარა კარგი ისეთი ადგილი იყო შენ იქ ნამყოფი ხარ და ამ დროს ამოდის მამა გაბრიელ პაიკიძე რაღაცა ძველი საბჭოური მანქანით და მამა გიორგი რა საშვი მინდაო რაღაც და მეთქი უკაცრავად მივედი საშვი გამოუწერე და წავიდა და ეს ინგლისის კაპელანების ხელმძღვანელი მეკითხება ეს მოძღვარიო ვინ არისო და სად წავიდაო კაპელანია მეთქი და ციხეში წავიდა რამდენი აქვს ხელფასიო არა აქ მეთქი ხელფასი და ესე გაუცებული შემომხედა და აბა რატო რა უხარია რა ბედნიერი სახე ქონდაო აი გარი მეთქი ქრისტიანობა რომ ხელფასის გარეშე უხარია მეთქი ხელფასი რო გაქვს ეხლა მუშაობა ის მსახურება აი ზუსტად აკარგია გიორგი შენთან საუბარი ყოველთვის მარტივია ეფრემ მეორე სიდამონიძე დაიბარა ვასილ მჟავანაძემ და უთხრა რომ რამდენი უგდელი ყავს მაქსიმუმ 50 ხო 100 ხელფასი მინდაო დაუნიშნო და არაო უთხრა ეფ რატო ჩემი უგდელებიო არ მუშაობენო მსახურობენო და ვინც მუშაობსო ხელფასი იმას მიეციო და ჩემი უგდელებიო მსახურობენო და კარგი სიტყვებია რა მუშაკი ღირსია თავისი საზღაურის და იმისი გაოცებული სახე მე ფოტოც გადავიღეთ არ დამავიწყდება რომ ესე გააკეთა რომ იქ ეხლა წარმოვიდგინე ინგლისში რა ხელფასები ჩვენი ციხეები რო ნახა მაშინ გუბერსკის ციხე რო ერქვა მეხუთე იზოლატორი თქვა რომ აქ რა ფილმის გადაღება შეიძლებაო ჩვენთან 5 ვარსკვლავიანი ციხეები გვაქვსო და იქო პატიმრები ეკიდებიან თავს იხჩობენო ისეთი პროგრამები გვაქვს რომ ვერ უძლებენო და მეო თქვენ ციხეებში რო შევედიო აი ეს ტურის ბუდიაო ჭუჭყიო სიბინძურეო ერთ ლოგინზე 4 ადამიანია მიმაგრებული ერთი იძინებდა მეორე დადიოდა მესამე ჩამომჯდარი იყო ლოგინის კუთხეში 2 საათი რო გავიდო და ერთი უნდა ამდგარიყო მეორე უნდა დაწოლილიყო და მთელი პროცესი იყო და შევედიო და გალობენო მღერიანო ისინიანო და ჩვენი პატიმრები კიდე თავს იხჩობენო ხოთხარი ჩვენ მორწმუნე პატიმრები გვყავს მეთქი აი რატო გამახსენდა მოკლედ ეს მისიონერობა გიორგი ეს აი მოძღვარი ციხეში რო შევიდეს საპატიმროში და ხმარო არ ამოიღოს ჯვარი უკეთი ანაფორაცია უკვე ქადაგებაა ეს და თან თუ კიდე იტყვის ორ სიტყვას და დალოცავს მაგას რაჯობია ხო ამიტომ ჩემო ძვირფასებო დღეს განსაკუთრებით ოდესაც ნინოობა ერთ ადამიანს მაინც უნდა უკადაგოთ ქრისტე ერთ ადამიანს მაინც გთხოვოთ აი სანამ 12 საათი გახდება მიიხედეთ მოიხედეთ შეიძლება ქმარი იყოს შეიძლება ცოლი იყოს შეიძლება შვილი იყოს შეიძლება დედამთილი იყოს მამამთილი იყოს სიმამრი იყოს მეზობელი იყოს 2 წუთი ილაპარაკეთ ისაუბრეთ იქადაგეთ ქრისტეზე დაიწყეთ იმით რომ აი წარმოგიდგენიათ რომ კაპადოკიიდან ამხელა მადრიდზე ფეხით მოდის ქალწული იმიტომ რომ ნახევრად წარმართი ქართველები მოაქციოს და შენ გვერდით ყავს წარმართი შენ შვილი ყავს წარმართი შენ მეზობელი ყავს წარმართი წასულა არ გინდა კაპადოკიიდან თბილისში საქართველოში არ გინდა იქვე გაიხედე აგერ არის აფრიკა სახში გაქვს არ გინდა და ჩვენ ეს გვეზარება ამათ გონიათ გიორგი სახში ხატები რო აქვს და ბიბლია უკვე მორწმუნეები არიან და მათ ხოვარი რო დააკაკუნებს კარებზე წადი შეაფერისტო ეუბნებიან შენ არ გჭირდებაო დახმარებაო რას დადიხარ წადი ხელი გაატოკეო და ამ დროს ლოცულობ შეიძლება ლოცვა შეწყვიტოს და გაღიზიანდეს ხო აი მაგალითად თუ ადამიანი ლოცულობს და ეტყვის დედა ან მამა ან ქმარი ან ცოლი რომ წადი პური მოიტანე ხო უნდა შეწყვიტო ლოცვა
გახვიდე, მოიტანო. შეგიძლია ეგეც. ღმერთი არსად არ წავა. მოხვიდე და გააგრძელო. თამარ მეფის ამბავი, ხო იცი? წირვაზე რომ მიდიოდა და მარგალიტებით რომ იმკობდა, ობოლა ესეც სახელები ერქვა მარგალიტებს, ძალიან ძვირფასი მარგალიტები იყო და უთხრეს რომ მოწყალებაზეაო, მოსულიო ქალბატონი. უთხარითო რომ ეხლავეო, დავასრულებო. გავიდა და აღარ დახვდა. და ქრისტე ეთყობა ღვთისმშობელი იყო ან ქრისტეო. მოიხსნა ეს მარგალიტები და ხახულის ღვთისმშობლის ხატს შეწირა. აი მაგალითი იმის რომ შეწყვიდე ღმერთი გაგიგებს, ადამიანი ვერ გაგიგებს, ხო? გაჩერდი ეს ხიათ მიყვარს ხოლმე შენ მერე დამცინი ხოლმე, ხო, მაგრამ თვითონ მორბიან საწყალი არა, ლია სალაყაი ამბობდა პოსტალიონებს ეძახდა მათ. პოსტალიონიაო რა, მადლი მოაქვსო და მიაქვსო. ჩვენ ხო გვინდა რომ ხანდახან ღმერთი დაგველაპარაკოს გიორგი. აი იმათი ბაგეებით გველაპარაკება ღმერთი. ღმერთმა დაგლოცოს გეუბნო, შენ არც აქცევ ყურადღებას, მალევე გინდა შუშა მოუწიო და წახვიდე ხო. დაგლოცოს ღმერთმა გეუბნო, შენ გონია რომ რა გინდა ხო რა ლარიანი მიეცი რა, 5 ლარიანი მიეცი. მამო ისე რამდენ ადამიანს უჭი, აი მაპატეთ რა მინდა გითხრათ, რომ უბრალოდ ისა რა ქვია. ხან არის ხოლმე ხლა აი ადამიანები მაგალითად საპრობილეში იმას თქვენ რასაც საუბრობდით, ხო? ამხელად ტკივილი აქვს, ხო და მინდა ხოლმე აქედან ვანუგეშო რაღაცა და ბევრი კი ვერ გაიგებს. ხა აი ამას წინათ მაგალითად მოვიკითხე ხალხის რაღაცა ადამიანები და არ ესმით, მამო. იმიტომ რომ აი იცი რა არის, მამო, როცა ადამიანი გაჭირვებაშია, აი შენი პირადი ნებისმიერი ამბიცია თუ წყენა თუ რაღაცა მეორე ხარისხოვანი. ეხა აი მე მაგალითად რომ მიჭირდეს მაგრა და რომ მომთხოვოთ აუ იქ წინა ეთერში ატომაწყი არა ჯერ ამ გაჭირვებაში დამეხმარე და მე როცა ამოვა შეგიძლია მე თვითონვე ვიგრძნობ რომ მე შენ წინაშე დამნაშავე ეკლესიაში ესე ეუბნებიან და ხო მამაო როგორ შეიძლება ხო ესენი რატო უნდა ვიარო რა გამიტეხე პური ჯერ ხო აი ზუსტად ხო იცით მამაო ერთი ყვებოდა რა რო ისაო რა ქვიაო პროტესტანტს ვესაუბრებოდიო და რაღაცა დაუნტკიცეო და ბოლოს მოვაბრუნეო და ვეუბნები რომ რა გახსოვსო მე მოგიყევი მე თქვენ მომიყევით ხო რა გახსოვსო და შენი ლუკმა რო გამიყავი აი მან ქათამი დაუთმო მთლიანად წარმოიდგინეთ სტენიავია ოლეგ სტენიავია ესეთი დეკანი წარმოიდგინეთ რა მოქმედებს ადამიანს ესე იგი თელი წელი აეკრობდნენ და ბოლოს მოაქცია და ბოლო რა მომენტშიო დაფიქრდიო და ქათამიო რომ აჭამე ხო იცი ერთი მეუნება რომ ახსარებაზე ვიყავიო რაღაცა ქავის გაჭირვას უყურებოდ რაღაცა და ის ერთი ის გააგდე და ვიღაცას ეუნება შეიძლება ანუ იქ რომ ამასო დაინახოს მამა მე აღარ იმას იზავს აღარ კი ბევრი გული აი მამა ჩვენი ეკლესია რასაც აკეთებს მაგას სახელმწიფო ვერასდროს ვერ გააკეთებს იმიტომ რომ მთელი ცხოვრების მანძილზე აბა გადათვალეთ წარმოიდგენ ამდენი წლების მანძილზე ამდენ ადამიანს ეხმარება ხო ჯერ ამდენი ადამიანი საერთოდ დასაქმებული ყავს ხო თუნდაც აი თითო მესანთლე რო აიღო ან თითო ნებისმიერი მსახური რომელიც ისა რა ქვია რაღაცა იმას იღებს ხო ხელფას ხო რამდენ სიკეთეს აკეთეს მამაო და იმის იქით კიდე რამდენ გაჭირვებულ ადამიანს ამდენ იმას ეხმარება ხო მაგიტომაა რომ აი ეკლესიის სისუსტე არის სახელმწიფოს ტრობა არის მამაო თუ შეგინდა რომ შენი ეკლესია იმღდელი იყოს აი ეკლესია შენობა ხო არ არის შენ თუ გინდა რომ შენი მღდელი ცუდი იყოს აი რეპორტაჟებს რომ ამზადებენ აი ბოროტ რეპორტაჟებს მამაო თან აი უგზო უკლოს რაღაცას დახატავენ ხოლმე არ შეიძლება ეს მამაო თან რაღაცა როიცავ ხოლმე რატო რა უნდა დაიცვა იმიტომ რომ ხვალ შენ მოგადგებენ იმას მიადგებენ იმას მე თქვენი მამაო ეგ მიყვარს ხათა შორის მამაო არ არსებობს რა ის სიტყვა ვიღაცას დახმარება დაჭდეს გაუჭდეს რაღაცა რომ თქვენთან ვიღაცას არ დაეხმაროთ და დიდი მადლობა ამისათვის მართლა აი საყდენი კედელი ხარ ჩვენ ეგრე უნდა ვიყოთ თქვენო მარილი ხართ მამა სოფლისა აი ეს მარილობა დაგვავიწყდა რომ ამ სოფლს მოგვაყარა ახლა აგერ იცი რომ მეზვერე და ფარისევლის კვირა უკვე ეს კვირა ჩათვალეთ რომ იწყება მოსამზადებელი პერიოდი და მერე იქნება უძღები შვილი და მერე იქნება საშინელი სამშობლო საშინელი სამშობლოზე არ გვეტყვიან ხოჩა კარგი დეკანოზი იყავი კარგი წამყვანი იყავი ხოჩაღრო 415 ჯერ ეზიარე არავინ არ გვეტყვის მაგას რაც არ გაგვიკეთებია იმაზე მოგთხოვენ პასუხს მშიოდა და არ მაჭამე წყუროდა და არ მასვე უცხო ვიყავი და არ შემიცნარი საპრობილეში ვიყავი და არ მომინახულე კი არ გამანთავისუფლე იქიდანო კაცო არ მომინახულიო ქრისტე ხო არ ამბობს რომ ტყუილად ვიყავი მართლად ვიყავი ხო და სავანტყოფოში ვიყავი და არ მანუგეშეთ აი კარგი სიტყვა ნუ გეში ანუ ნუ გეშინია
ნუ გეშინია. ხო, ისე პარაკლიტე. დაუკვირვებული ვარ მამა. ნუ გეშინია და ამბობენ რომ 365 ჯერ არის ნახსენები ეგ სიტყვა, რამდენად მართალია არ ვიცი, მაგრამ მე მგონი მეტიც შეიძლება იყოს, ხო ბიბლიაში ეგ სიტყვა ნახსენებია, რამდენი დღეს არის წელიწადში იმდენჯერ. ნუ გეშინია, აი ერთობასაც სადაც გაერთიანებულები არიან ემიგრანტები, უძვირფასესი ადამიანები დავარქვით ნუ გეში. ეს თქვენი ახალი გატაცება რო არის, რა ვიცი. გატაცება არ არის. ხო, ნუ არ ვიცი რა არის, მამა სულ მაგაზე ლაპარაკობთ. გატაცებული შენ ახარ, მე არ ვარ გატაცებული. იწყებ. გატაცება, ნახეთ უკვე იწყებ. ნუ გეში თუ იმაშებთ გატაცებაც ეგ არის, რომ ჩვენთან იყავი და მოგიტაცეს, ჩვენთან აღარ არა, ეგ ის გატაცება. შენთან ყოველთვის ვიქნები, იმიტომ რომ ჩვენ ერთად ქრისტესთან ვართ, ერთმანეთს დამიფაროთ, რომ შენთან არ ვიყო. ეს გატაცება არ არის ცუდი სიტყვა, მამა. იცი რა არის, აი სადაც ყველაზე ძალიან ჭირდებათ, ღმერთი ჩვენი ქუნდა ვიყოთ, გიორგი რა. იცი რა არის, ეხლა მაპატიე და მდიდრებს შენ ნუგეში არ ჭირდებათ რა. შენ გჭირდება მდიდრებიდან შემოწირულობა, ხო და მდიდარს რო რევერანსებს უკეთებ, იმას შენ არ მოწონხარ. მდიდარ ადამიანს თანხას რო შემოგწირავს, უნდა რაც შენ იმას არ აქვს, შენ ის უნდა მისცე. შენ იმას უნდა უთხრა, რომ მდიდარი ძნიად ცხონდება. და უთხარი რომ აი შენი სინდისი რამდენად არის გაჭირვებულებთან მშვიდად, ხო? მარტო ის რომ ერთმა ხო ხდები შენ ახარ შემომწირველი და დიდი კელაპტარი დაიკავე და შენი ჭირება შენ გენაცვალ. ჩვენ უნდა უთხრათ ასეთ ადამიანებს რომ მადლობა კარგია, მაგრამ აუცილებელია თავდაბლობა, აუცილებელია ერთგულება ოჯახის, აუცილებელია რომ შენ ეს თანხა რომელიც შემოწირე უნდა იყოს კანონიერი გზით ნაშოვნი და არ უნდა იყოს მოპარული, ხო? გაბრიელ კიკოზე კაზინოებიდან კი არა ის სამეძაო სახლებიდან გიორგი შეუგროვეს თანხა და გაბრიელ კიკოძეს მიუტანეს და კანალიზაცია გააკეთა ქუთაისში იმ თანხით. ხო და ეს უნდა ვიცოდეთ ჩვენ რა რომ მღვდელი უმრავლეს შემთხვევაში საზოგადოების ხალხის ინტერესებს უნდა წარმოაჩენდეს. უნდა წარმოაჩენდეს. ეკლესიამ ხალხი და ხელისუფლება უნდა შეარიგოს და უნდა ხელისუფლებას უნდა დაანახოს, რომ შენ ამ ხალხმა აგირჩია იზრუნე ამ ხალხზე და შენ მე აღარ ირბენ არჩევნების წინ ლოზუნგებით აგერ შესანიშნავი ის დაიწყოს, ხო? მოძრაობა ეხლა რომ უნდა დააკლდეს ფასები პროდუქტებზე, ხო? პირველად პროდუქტებზე. რა ბერა კარგია, ხო? მიხარია, აი, რა ჯობია ამას, ხო? მერე შენ აღარ დაგჭირდება წინასაარჩევნოთ არაფერი, რომ ეტყვი, რომ ხალხო, მაყოფილი ხართ კი, ისე ვაგირჩევ, ხო? რა თუ უნდა ამას ბევრი პოლიტიკა, კაცო, მადლიერი ხალხი არის შენი პოლიტიკის წინსვლა და წარმატება. და აი ეკლესიამ ეს უნდა დაანახოს ხალხს მთავრობის როლი და მთავრობას ხალხის მდგომარეობა წარმოაჩენს, იმიტომ რომ ზოგიერთი ხელისუფალი ამას ვერ ხედავს, იმიტომ რომ ხალხში არ გადიან გიორგი, არჩევნების მერე უკვე აღარ გადიან ხალხში. რატო იტყვის მამა ადამიანთა? სხვათა შორის აი მე მინდა გითხოთ, რა თქვენ რომ ამბობთ ეხა, თქვენ გონიათ რომ გაჭირვებას ვერ ხედავს ან რაღაცა, არ ხედავს მამა, იმიტომ რომ არ გონია რომ გაჭირვებულია. მე რას გეუბნეთ, ეხა წერა თქვენ რომ ამბობთ, მეზობელი არისო ვიღაცაო, მოსაბრუნებელი ის. ამას ვერ ხედავენ მამაო და რატო შედალოცვილო, ხო შეიძლება რომ ისეთ გაასწორო შენი ხედვა თუ სათვალე თუ რაც არის, რომ დაინახო რომ მართლაშია იქ ვიღაცას რაღაცას, იმიტომ მართლა არის მოსაბრუნებელი, ხო, აი ეკლესიაში წასაყვანი ასე შემდეგ. ხო, არა, აი პრობლემა ეხა მამაო რა არის, იმიტომ რომ არ მგონია რომ ეგეთი შტერები იყვნენ, რომ ვერ ხვდებოდე, რომ პრობლემაა, ხო და თავის მოტყუებას არ შეიძლება რომ შენი გულახდილობით თქვა რომ კი, მამა გიორგი, მე შემეშალა და გეხვეწე, მოდი დამეხმარე რომ ერთად გამოსწორდეთ. აი ეს რატო უჭირს მამაო ყველა ადამიანს აბსოლუტურად. მოგორე გიორგი, ახლა მე და მაპატიე გავაგზელებ და თან გიპასუხებ. ზაფხულში მოგეხსენებათ რომ ესეთი გურჯაანის ნაყინი არსებობს, ძალიან გემრიელი ნაყინი, აქავე რეკლამას გავუკეთებ. ჩემი ახლობლები არიან ამის წარმოებლები და ზაფხულში მიგზავნიან ხოლმე 1.5 ნაყინი ყოველთვის არის შემოჯახი. გაყოფე ხა ჩემეთში რო აკეთებ. ამდენი ამას შემოჯახს ამდენი არ ჭირდება და ჩემი მეუღლე, ჩემი შვილები და მე ხშირად ურიგებთ მეზობლის ბავშვებს. ერთხელ ფეხით მოვდივ, შეათ მიყვარს ფეხიცი, არა? თქვენი ახლობლები ეთყობა, მამაო, თქვენ უკურთხეთ, მართლა გემრიელი ნაყინია ყველას. არ იტყუებიან, აშკარად კაი ნაყინი არის, მე ვჭამხოლე მაგ ნაყინს, სხვათა შორის რა, გითხრა ეხლა.
მოდივარ და ძირითადად მეზობლები არიან, არა ქართველები, რა სამხური ეროვნების და ერთი ბავშვი მოდის და მაძლევს ნამცხვარს. აი რა. არ მოიდგინე გიორგი, ჟრუანტელმა დამეარა. რატო მაძლევ მეთქია? შენ ხო მაროჟინი მომეციო. მაროჟინი. როგორი წარმოიდგინე, აი იმას ახლა სახარება სხვანაირად როგორ უნდა უქადაგო. ახლა მე რო გავსულიყავი და აბა ბავშვებო მოდით ჩემთან, მომისმინეთ აბა იონა კროპირი ამბობს რომ სანამო სახარების ქადაგებას დაიწყებო, კითხევ ადამიანს, პური ხო არ შეაო. პური ხო არ შეა ხო და აი ეს ბავშვები ახლა დამერწმუნე გიორგი რომ არ დაავიწყდებათ რომ ვიღაცა აპატი ვიღაცა მიცნობენ მაგრამ მამაო ტერტერა. ხო. საფულობით ნაყინს საკმაოდ ძვირიღებს ეს ნაყვინ და მართლა საკმაოდ გემრიელია და ვიღაც მამაო ნაყინს გვაჭმევდა. ის ხო თელი ცხოვრება დაიმახსოვრებს. ეს არის სახარების ქადაგება. ეს არის სახარების ქადაგება. აბა ეხლა გამოვიტანოთ აბა მოდით აქ დაჯექით. ეგეც კარგია რა თქმა უნდა, მაგრამ აი ნაყინს რომ ამას კათოლიკები აკეთებდნენ, ხო, ჯერ ფულს ურიგებდნენ და მერე ნათლავდნენ. აი კასტელი ყვება ამას და შარდენი და ის რომ ესეთი ხო ძალიან ბინძურად იქცეოდნენ კათოლიკები რა გაჭირებულ ქართველებში დადიოდნენ, საჭმელს აჭმევდნენ და თან მერე ქადაგებდნენ კათოლიციზმს. მაგრამ მე მაგას არ ვაკეთებ, არ ვეკითხები იმ ბავშვს რომ შვილო შენ მონოფიზიტი ხარ? სულ არ ვეკითხებ. ან ვიღაცამ რომ მითხრას, მამაო, რატო ეხმარებით მონოფიზიტებს? ეგ რა შუაშია ხო? ეხლა იმ ბავშვს კითხო, მოიცა შენ მონათლული ხარ მართლმადიდებლურად? აი ხა ნაყინს გაჭმევ, მერე კიდე და წაგიყვან და მოგნათლა. ეს ხო აი ხლა ეს რა არის გიორგი ხო? მაგრამ მჯერა რომ აი ეს ბავშვები იქიდან ერთი მაინც დაფიქრდება და იგივეს გააკეთებს თვითონ. ეს არის სახარების ქადაგება არც. წმენა საქმეების გარეშე არის და რამაგაი რაღაც. ეხლა ითქე რომ აქცენტი გატაცებული რო ხარო გიორგი, მე დავფიქრდი კაცო. დღეს იცი რომ ნახევარი საქართველო ემიგრანტების გამოგზავნილ ლუკმას მიირთმევს. ალალი იყოს, ხო? არ არის ჩემი საქმე. და იმ ხალხს ჩვენგან რა უნდა, ვინმე დაინტერესებულა? ხო, წერენ რომ აი ოპერაცია გვჭირდება და ჩამირიცხე და აი ეს მჭირდება და ჩამირიცხე. იმ ადამიანებს, იმ ძვირფას ადამიანებს მოკითხვა კიდევ ერთხელ, შენ ცოტაშორის ყველა სუყარ ხარ და გისმენენ გიორგი. ჩვენ რას მე შენგან ვისწავლე გიორგი, შენ რო იწყებდი ხოლმე თავიდან გადაცემას, საქართველოს საზღვრებს გარეთ მყოფნი პატიმრები. ბევრჯერ გავატარე, რაღაცნაირად არ მომდიოდა. თან ხან დამცენოდი. სანამ ჩემი შვილი არ გახდა ემიგრანტი, ხო? და ჩემი სიდე, მანამდე არ მეფიქრია. ვაღიარებ რა. მაინც შენ უნდა ახლობელი დაიჭირონ ციხეში რომ პატიმრები მოიხსენიო. მაინც კლინიკაში უნდა დაწვეს ვინმე შენი ახლობელი რომ მიხვიდე და ვინმე ანუგეშო. მაინც შენ უნდა მოგშივდეს რომ გაიაზრო სხვას როშია, უნდა შენ მოგწყურდეს რომ გაიაზრო სხვას რო წყურია წყალი. შენ უნდა ერთხელო ერთ პატრიარქმა თქვა გიორგი, მაშინ სტუდენტი ვიყავი, ფარდულში მივიდა ქალბატონი ყიდიდაო ღვეზელებსო. მივიდა ერთი ახალგაზრდა ჭაბუკიო, მშიერიო და უთხრაო რომ თუ შეიძლებაო რა, მშიაო და ერთი ღვეზელი მომეცითო. და ამან უთხრა, არაო, ეს ვიცი რა ღირსო, უარი უთხრა. და იქ იდგა ერთი მოძღვარი და უთხრაო, ეხლა ვაქო შენი შვილი რომ მოსულიყო. რასი ძავდიო, ხო მაშინვე მისცემდიო რა. იმ თხოვნაში უნდა წარმოიდგინო რომ ის შენი შვილია, ქალბატონია, შენი და არის, შენი დედა არის, შენი მამა არის და ადვილად დაგეხმაროს კაცო. ბოლო ქრისტია, კაცო, ხო? უყურე რამხელა უნივერსალურია ჩვენი და კლასიკური სარწმუნოება, ქრისტე ამბობს რომ ნებისმიერ მათთაგანშიო ჩემი თავი დაინახეთო. ქართველში კი არა და ქრისტიანშიო. რომ მოვიდა და პური გთხოვა, არა კითხო რა ეროვნება ხარ რა? არა კითხო რა აქ წამს. მიეცი პური. პურის მიცემა არის ქადაგება. აი ეგ არის ყველაზე მთავარი ქადაგება და ამას ჩვენ სამწუხაროდ დღეს არ ვაკეთებთ. რატო ას ვამბობთ იცი? მე თვითონ მიჭირს და იმას რა დავეხმარო. პირდაპირ წერია 2 თუ გაქვსო, 1-ო სხვას მიეცი, 2 კი არა 3 აქვს, 4 აქვს, მაგრამ იცი რას ამბობს, რომ გამიჭირდეს მე რა ვქნა. აი ამდენად ზუნწია ადამიანი გიორგი. დღეს მოდი დავანებოთ ახლა თავი განკითხვას რაღაცებს საქართველოში ვისაც მორწმუნე ქვია და თავის თავს აღიარებს მორწმუნეთ მოწყალე რო იყოს ნახევარზე მეტი მაინც დღეს გაჭირებული ადამიანი საქართველოში არავინ არ იქნებოდა. იცი? არ იქნებოდა. რა თქმა უნდა. მაგიტომაც იცი კარგად მე დავდივარ ყოველ შაბათს მრავალ შვილია. იცი მეორე გამიკითხავს კიდეც რაღაც, მაგრამ
ძაღლი იყეფება, ურემი მიდის, ხო? კოვიდობის პერიოდში დავიწყე გიორგი. მე თვითონ მრავალშვილიანი მამა ვარ და რო ჩაიკეტა ხალხი ოჯახებში, ვიფიქრე ხლა ამათ რა უნდა რა ეშველებათ, ხო? და დავიწყე ასე სიარო და იმდენად უკვე შევედი ამ აზარტიც არის რაღაცა, ოღონდ სულიერი აზარტია გიორგი რა. ყველა მეც უკვე ჩემი ტელეფონი ახლა. მირეკავენ, მივდივარ, ჯერ მადლობა ღმერთს, სანამ შემეძლება ყოველთვის ვივლი. ოღონდ მე არ ვაკეთებ ამას კაცო, ამას აკეთებს რა თქმა უნდა უფალი, მე ვარ უბრალოდ კაი ორგანიზატორი ვარ, ხო რა, მე რასაც ვაკეთებ პირადად გიორგი, ხო, იმას არ ვიძახი კაცო, ხო, აი, ზოგი ღიზიანდება ფოტოს როლდება, ეს ფოტო მეც მიგძალავ ხოლმე, ხა ეგრე არ გამო, მაგრამ ნუ ფოტოს დებ იმიტომ რომ აი ხალხო თქვენს გააკეთეთ რა. თან მამაო, ხანდახან აი რა არის ხოლმე, ისე საჭირო არის, რომ მე ვიღაცები გეხმარებიან ხოლმე, რომ ისევ იმათ დაეხმარო და ხანდახან არის ხოლმე, ანუ სწორად მინდა რომ ყველამ გაიგოს აბსოლუტურად რა, თორე აფიშირება რა, ვისიც არის ის მაინც იმას მიუვა. და მამაო თავის კი არ აკეთებს. აკეთებს ვიღაცა დავითს თხოვს, დავითი დაეხმარება იმას თხოვს ის დაეხმარება. არ თხოვ, და თვითონ უკვე ვინც ვიცნობენ. ეგ უკვე თხოვნაც არის რა, ხო, და მადლობა. გიორგი რას ვაკეთებ კიდე თუ მოზრდილი თანხა, ვეუბნები, არ გინდა ჩარიცხო, წამოდი ჩემთან ერთად. აქავე ორნაბიჯს გავუკეთებ ახლა რეკლამას. ორნაბიჯი ყველაზე მაგარი შეკრული ხარ მე. ყველაზე იაფი არის გურჯანის ნაყინის მერე, ყველაზე კარგი არის ორნაბიჯი და იქ ყიდულობ საკმაოდ იაფად ყველაფერს გიორგი და ახალ პროდუქციას რაც არის ესე ახლა სხვაგან არ შევდივარ, იმიტომ რომ ყველაზე დაბალი ფასები მართლა მანდა. მართლა? შედარებით. შენ ვიცი რომ გუდვილებში დადიხარ მარტო და სად გუდვილებში დადიხარ. საერთოდ არ დავდივარ. სანდახან შედიხომე ორნაბიჯიც გიორგი, გვილაში შედიხომე ხო. მე ეგეთ დაბალი დონეს იმაში შევდივარ. მაგრამ მე საერთოდ არ დავდივარ. არ ყიდულობ ვაკ თვითონ მოაქვს. არა, არ ვიცი მამო, ხა ისა რომ ძალიან ცნობადი სახე ხარ შენ გიორგი. არა, ყოველ შემთხვევაში ისა რა ქვია. არა, მართლა არ დავდივარ, ხა რა უნდა ვიყიდო, ხა მარტო დავდივარ ხოლმე, ხა აი რა უნდა ვიყიდო, ხა ისეთი. აბა ანგლოზები გაჭმევენ? ტრედებს მოაქვს პური. ტრედებს მოაქვს პური გიორგი შენთან? უცდი არაფერს არ ვამბობ, გააკეთა ნახევარი საქართველოს რეკლამა, კაი, გააკეთო ღმერთო, ვინც კარგად მოიქცეო, ყველა მე ხა მაგათი სიკეთე მართლა არ გამიგია, სიმართლე გითხრა, მაგრამ კაი თქვენ თუ არა, სიკეთე კი არა, კარგი ფასებია მეთქი რა, შედარებით კარგი ფასებია სხვა მარკეტებთან და არა ვთქვა. ხო, ძალიან კარგი არის. ძალიან კარგი არის. ყველაზე გემრიელი რო გურჯანის ნაყინი არა ვთქვა, არის და ის მართლა არის, ხო, მართლა გემრიელი. რატო იცი რომ ყველაფერს ხარისხიანად აკეთებენ და მოგება ცოტა აქვთ, მაგრამ ხარისხიანი. მაუ სადმცალია მარკეტში თქვენ დადიხართ, მე სადმცალია. ხო, აბა რა არ ვიარო ახლა მრავალშვილიანი მამა ვარ და აუ დღეს ყველაფერი გეპატეება, ხო იცი? ხაზარი. არ თქვა, ხო იცი? ხო და მოკლედ დიდი მადლობა მამაო რომ ხარ და აი რა მინდოდა იცით კიდე მე თქვა სხვათა შორის წმინდანინოს ტაძრის წინამძღვარი არის მამა მელქისედეკი რა ორხევში რომელიც გადაყოლილი ტაძრის დღესასწაულია ხო და იულოცოთ მამა მელქისედეკს კი აუცილებლად რა აი მართლა მთელი გულით ეხა წეღან აი მართლა ადამიანი არის გადამკვდარი სხვა ადამიანებს და დიდი მადლობა მამაო თქვენ მიუხედავად იმისა თქვენ ძალიან დიდი დარდით ტკივილი რაღაც არავისთან არაფერს არ შეიმჩნევ და მადლობა რომ ხართ აი მართლა იმ ქაურობისთვის არის ეს ადამიანი მართლა აი რა ვიცი სასწაულებს აკეთებს იქ საერთოდ არაფერი არ იყო და ლამის ექსკურსიები ჩატარდეს იმდენად ლამაზი ტაძარი და ის აშენ და მადლობა ამისაც ორხევში უბრალოდ მიდი და რა ტაძარი არის შეგნით უბრალოდ შედით რომ ნახოთ გაუცდები და მადლობა მამა მელქისედეკს აი მიხარია რომ ესეთი ადამიანები არსებობენ რა და ის ადამიანები საერთოდ მამა მოძღვრები ძალიან ბევრ რაღაცებს აკეთებენ და ძალიან ბევრ ადამიანს გულს უხარებენ რა და დიდი მადლობა თქვენ რომ ხართ მართლა იმიტომ რომ სულ 2000 მოძღვარი არის სულ ხარისხს ვისაც შეუძლია რომ რაღაცა გააკეთოს და გეხვეწები დავეხმაროთ რა ნუ იმას ვიზამთ აი შეიძლება ვიღაცას ახლა არავინ არ არის რაღაცა ისა რა ქვია მაგრამ არავისი არასოდეს არაფერი მართლა არ შეგშურდეს იმიტომ რომ რა არის იცით ჩვენ პირიქით ისე უნდა მოუვაროთ რომ რაც აქვს შეიძლება იმაზე მეტიც კი მისცე როგორ ეხა ჩვენი მშობელი ეხა ვიღაცისათვის არის მშობელი აი მაგალითად ეხა აი გურჯაანის რა ქვია იმის რა ქვია ნაყინს რა ქვია მამაო გურჯაანის ნაყინისთვის ეხა მამა გიორგი არის ყველაფერი და იმ ადამიანმა თუ პატივიცა და ბევრი ნაყინი მოუტანა მე რატო უნდა შემშურდეს პირიქით უნდა გამიხარდეს რომ ეს კარგი არის და იმის რა მაგარი არის რომ მშობელს ესე აფასებს იმიტომ რომ მოძღვარი ხო სულიერი მოძღვარი ხო მშობელია იგივე ხო შეიძლება გიორგი რა მოხდა ვიღაცას აჩუქეს სახლი ვიღაცას რაღაცა კი ძალიან ცოტას მაგრამ ხო აქვთ ხო რაღაცა ხო რეგიონის მღვდლებს აბა შეხედეთ არავის არაფერი არ აქვს და ვიღაცა თუ ჩანს სადღაც ცოტა ზედმეტად აქვს ამით ახლა აი კი შეიძლება თქმა მაგრამ ზოგჯერ თქმა ჯობს არა თქმასა ზოგჯერ თქმითაც დაშავდებისო ხო იცით აი ყველაფერს თავისი ის აქვს ან თვითონ თუ არ ესმის ახლა შენ რო დაუწყებ ამ ხელა მოძღვარს შენ გააგებინებ ანუ ბოროტი ხარ ხო
არ შეიძლება ისა ეხა აი ამ იმით მაგალითად შეიძლება ვიღაცა ეკლესიაში არ მივიდეს. შენი იმით რომ ვიღაცაზე უთხარი რომ რაღაცა სახლი აქვს და არ არის სწორი რა ეს ბოდიშ. იურგი შეიძლება ბევრი ვერ მიხვდა, მაგრამ რატო ვთქვი მე? იცი რამდენი ადამიანს უობდება სახში პური, უფუჭდება საჭმელი და ვერ წარმოუდგენია რომ შეიძლება ის საჭმელი ვიღაცა მიკადროს და გადააწოდოს გაჭირვებულს. ძალიან ბევრს. მე ვიცი რომ გარკვეული პროდუქცია რომ უკვე ვადაგასულია, მარხავენ მიწაში. იცი ეგ? აი ცნობილი მარკეტები როა და უკვე აი თქვათ ხვალ უკვე ვადა გაზდის იმ საჭმელს და იცი ყველა ვარიანტში რომ ხვალ ის არ გაიგებს. ის გურჯაანის ნაყინი მამო თქვენთან ვადაგასული ხო არ მოდის ეს და იქნებ მორჭა და არა გეხურე. ხო, ვიცი რომ ეხურე, მაგრამ ძალიან ბევრი პროდუქცია ვადაგასული იმარხება. როცა შეიძლება რომ გაჭირვებულებს დაურიგდეს, ხო? ეს მგონი რომ საშინელება. რატო გავამახვილე ამაზე ყურადღება რა? სანამ მისიონერობაზე ვისაუბრებთ, ჯერ ადამიანების სოციალურ მდგომარეობაზე ვისაუბროთ და ძალიან ბევრი იოჰოვას რასელის მიმდევარი ხდება იმიტომ, რომ იქ რომ ივა, რაღაცა ძონძებს დაურიგებენ. პროტესტანტი ხდება იმიტომ, რომ იქ ღუდელი ერთწოდებული პასტორი ფულს არ თხოვს, იმიტომ იმას კარგი ფული ერიცხება და იქ რაღაცა ძონზებს მისცემენ, შაქარს დაურიგებენ და აი ამის გამო ვიღაცამ შეიძლება მართლმადიდებლობა დათმოს. და თქვას რომ ღუდელთან მივედი, ფული მომთხოვა, სხვარი მომთხოვა, იქ მივდივარ, პიანინოზე უკრავენ, ალელუიას ამბობენ და რომ მოვდივარ. აქეთკენ კიდე გეკითხებია რამე ხო არ გინდა. ხო ნახე რამ ხელამ ზაკრობასაა აქ ადგილი. ძალიან ბევრმა მაპატიეთ ვიცი ზუსტად, ბევრმა მართლმადიდებელმა უარყო ჭეშმარიტი ამხსარებლობა ეკლესიაში ვიანე და ვერაფერი ვერ გავიგე, ასე იწყებენ. ღუდელმა ასე, ღუდელმა ისე, ღუდელი დავინახე რომ ამას აკეთებდა, იმას აკეთებდა. მე წავედი იქ, კახოვკაზე იყო ხოლმე, ადრე ხაც მე მგონი დიდუბეში პროტესტანტების ბუდე ასე ვთქვა და მიდიან იქ რომ ეხლა სხედან, კაი როგორც რაღაცა ის კონცერტი რომ მოისმინო, რაღაც უნიჭოდ დადგმული კონცერტი და იმის მერე პასტორი რო იქადაგებს, ურიგებენ ამათ ზონზებს, რაღაცებს და აყოფილი და ბედნიერი მოდის და ვერ ხვდება, რომ ამით ჭეშმარიტებაა გაცვალა, ანუ პურზე გაცვალა ჯვარი ფაქტიურად, ხო და ამას გააკეთებს ანტიქრისტე გიორგი. ძალიან მარტივად გადავა ძალიან ბევრი ადამიანი იტყვის რომ ამდენ ხანია დავდიოდი ეკლესიაში და მშიერი ვიყავი და აგერ დაურიგებენ ესე ყუთებით საკვებს ყველას, ვისაც ექნება ხელზე კოდირება. ო მამო, მაგრამ ამას ხელი ჩვენ არ უნდა შევუწყოთ, მამო. იმიტომ რომ აი ნახეთ მამო, რას მამო ფიცით რომ ის ადამიანი რომელიც ჩვენგან წასული იმას იქ ნახავს და მოეწონება, ჩვენთან ესე იგი ნანახი არ აქვს. მიხდით აი ვიღაცას მაგალითად პური რო შიოდა და იქამდე მივიდა, ესე იგი ჩვენთან არ მე ეხა ძალიან ბევრი ეხა მამარევას სიხარულზე, მამა ელის. აუიცი აი მთხოვნელების ძალიან დიდი რიგი უდგას და ყველას ეხმარა, მაგრამ ერთი და ორი მოძღვარი ხო იცით რაღაცა ვერ მოერევა ამ ყველას. ერთობლივად დიახ, ერთობლივად რამდენი ვიცი, ხა აი მამა გიორგი ხა იმ დღეს დაბადების დღე მიულოცე, პავლო, ეგეთი კეთილი ადამიანი, მამო, აი მართლა დედას გეფცები, აი ყველანაირ ქრისტიანობაზე ზემოთ ქადაგებს თავისი საქციელი. უამრავი ყავს. დედას აი მე მამო, აი ღმერთის წინაშე ვამბობ რა, აი ეგეთი გამცემი ადამიანი, მე არ ვიცი, რაღაც სასწაულებს აკეთებს და ბევრი ეგეთი ადამიანი, დედა ქეთევანი რო არის, მცხეთის დედათა მონასტერი. იმდენ ადამიანს ეხმარება, მამა ალექსანდრე ბოლქვაძე, აგერ მამო, რავი, ვერ ჩამოთვლე, მამო, კიდე 10-ობით და 100-ობით ადამიანი, აპატეთ, ნუ ხო თქვენზე ბევრი კიდე ისე ეხმარება, რომ არაფერი არ ვიცით ჩვენ. კი, არა, ეგეც არავინ არ იცის, მამო, უბრალოდ ეხა მე უბაზრებ აქედან რა. შენ ყველაფერი იცი. ხო და წარმოიდგინეთ მამო, ესეთი რაღაცები, მამო, როგორ შეიძლება რომ არ დაინახო, ხო და დაინახო ეხა ვიღაცის რაღაცა, კი, ვიღაცა სისუსტე რაღაცეები აქვს ხოლმე, მაგრამ მოკლედ რა მინდა ვთქვა ძვირფასო მაყურებელო და მსმენელო, რომ დღეს წმინდა ნინოს ქადაგება აღარ უნდა ხალხს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კარგი ეპისკოპოსი და კარგი მოძღვარი ქადაგებს, დღეს ხალხს პური უფრო უნდათ, იმიტომ რომ შეიძლება აქეთ გასწავლოს იმან ისე გაზაპირებული აქვს უკვე და დღეს არის TikTok-ი გინდა, გიორგი, Facebook-ი გინდა, YouTube-ი გინდა, ყველგან დევს ქადაგებები, ხო? მარტო ქადაგებით ვერ მოაქცევ გიორგი ერს რა. უნდა იყოს იქ საქმეც, კარგია სიტყვა, ჯერ სიტყვა რა თქმა უნდა, მაგრამ საქმე პირდაპირ წერია რომ რწმენა საქმეების გარეშე არის მკვდარი. და ჩვენ საშინელ სამჟავროზე არავინ არ შეგვაქებს,
რომ წირვას ვესწრებოდით, ყოველდღიურად და საღამოთი ვლოცულობდით, არ ვიპარავდით, არ აუმრუშობდით, მაგრამ ამის გამო არავინ არ შეგვაქებს, მაგრამ გვეტყვიან, რომ შიოდა და არ მაჭამე, წყუროდა და არ მასვი. აი ეს უნდა გვახსოვდეს ყველას და ზოგს გონია რომ ეს იცის, გაკეთებული აქვს ოდესღაც. რაღაც 20 თეთრიანი რომ ისცა ვიღაცას. აი დაფიქრდი ადამიანს რო დაეხმარე, სიმბოლურად დაეხმარე, თუ ისე დაეხმარე, როგორც შენ შვილს მისცემდი, როგორც შენ დედას ან მამას. აი ეს პიჯაკი, ფეხსაცმელი, შარვალი რომ მიეცი, მოიშორე რომ არ გჭირდებოდა, გადასაგდები იყო, თუ შენ მოიკელი და ისე მიეცი ადამიანს. აი ამაზე უნდა დავფიქრდეთ ჩემო ძვირფასებო ყველა ჩვენთაგანი. მე ჩემმა მრევლმა იცის, რომ ყოველთვის სახში რაც ზედმეტი ნივთი გაქვს, მოიტანე და მივიტან დანიშნულების ადგილზე. და ეს თუ არ ხდება, მაშინ ჩვენი წირვა, ლოცვა, ყველაფერი ყოფილა სპექტაკლი, კარგად დადგმული სპექტაკლი, სადაც გარეგნულად რომ შეხედავ, თითქოს ყველაფერი რიგზეა, მაგრამ სული მადლი იქ არ არის. სადაც გაჭირვებული არ ახსოვთ, სადაც მშიერს არ აპურებენ, წყურვას არ ასმევენ და შესამოსელს არ მისცემენ გაჭირვებულ ადამიანს. იქ ღმერთი არ არის. აი სერგო ვარდოსანიძემ თქვა, ბატონმა სერგომ, ისტორიკოსი გახლავთ, აკადემია სემინარიაში გვიკითხავდა და კიდევ ვიცი რომ კითხულობს. გიორგი მთაწმინდელი იყო ჩამოსული შუა საუკუნეებში, მე მგონი ბაგრატ მესამის დროს. და გაჭირვებულესი იყო ხალხიო. და შემოატარესო სოფლები, ქალაქები და კითხაო საუდელოებას, ამ დროსო შენდებაო ტაზრები, ოქროთი აპირკეთებენო ყველაფერსო და კი მაგრამო ამ ტაზრებს რო ამშვენებთო და აშენებთო, ის ამდენი გაჭირვებულიო, რატომ არ გახსოვთო და ეგო ჩვენ არ გვეხებაო. გესმის გიორგი აუპასუხე. ეგო ჩვენ არ გვეხებაო. აბა ეს ღმერთს არ ჭირდება აბა. სიტყვა სიტყვით გელაპარაკებით ბატონის სერგოს სიტყვებს. როგორ ქრისტემ ტყუილად აკურთხა პური და თევზი, ესე იგი ხალხი არ უნდა დააპურო, ხალხი არ უნდა მებრალვის მე ერიესე ქრისტიანობას. ჩვენც უნდა გვებრალებოდეს. მე მესმის რომ ტაძარი უნდა შეამკო, მაგრამ ჩვენ ამის გამო არ შეგვაქებს გიორგი არავინ რომ რა ლამაზი ტაძარია და რა ძვირფასი ხატები გაქვს. რა თქმა უნდა, ასეც უნდა იყოს, მაგრამ ეს რატო აქ მშიერი კაცო? ამას შენ ხო შეიძლება რომ იმ შემოწირული თანხიდან ნახევარი ტაძარს მოახმარო, ნახევარი გაჭირვებულებს. მარტო ტაძარს ხო არ უნდა მოახმარო, რა? ტაძარი არის საკულტო ნაგებობა და ეკლესია ვარ ჩვენ. და შენ როგორ უნდა იყო მშვიდად გიორგი და ასეთი ძვირფასი ხატი შექმნა, ჩამოკიდო და ამ დროს გაიხედო და იქ დახეული ფეხსაცმელებით მოვიდა მრევლი. დაკონკილი საერთაშორისო მამა ჩვენი მრევლი იმ დონის არის რომ ზუსტად იმ ხატს რომ იმას იზამს პატივს ისე ცემენ მამა მიუხედავად იმისა რომ ხმებუზელეობა არ დამაბრალოთ არა მამა არა იმ ხელა გაჭირვების და მიუხედავად მაინც წამს და მოდის ეკლესიაში მამაო და აი ჩვენთან ყველაზე ძალიან რაც მომწონს და რაც მიხარია რომ შეიძლება ძალიან უჭირთ მამაო მაგრამ ღმერთთან მოდიან და ბევრისთვის მithქვამს რომ აი მე შენ ადგილა შეიძლება ვერ გამეცლო და მე მტყუნა რაღაცა პრეტენზია წარმომეთქვა ზეცის მიმართ მეთქვა რომ ღმერთო რატო მაგრამ ისეთი გაჭირვებული მინახია მამაო და მადლობა ჩვენ მრევლს რა ძალიან დიდი მადლობა იმ ადამიანებს ვინც აი მიუხედავთ აი ზოგი მამაო ბოლო ფულით მოდის და წირვას ესწრება მამაო აი ბოლო გზის ფულს იღებს თქვენ იცით რომ არავის არ გულხინს ახლა მაგრამ აი ესეთი მაგარი მრევლი ყავს მამაო და დიდება უფალს რა ღმერთმა იცის რომ ამ ყველაფერს დაიტევენ ეგენი მამაო აი ბევრი ადამიანი ისეთია მამაო ისეთ სიტუაციაშია რომ მათ ადგილას შეიძლება ეკლესიაში მოსულიყო კი არა ეკლესიის ტერი გამხდარიყო ვიღაცა ნებისმიერი სხვა ქვეყნის მოქალაქე მაგრამ საქართველოში ეს არ ხდება და მადლობა აი იმ გაჭირვებით თქვენ გმირები ხართ თითოეული თქვენთაგანი ვინც აი ესე ახერხებთ რომ მიუხედავად ამ ხელა ტკივილისა ამდენი დაუნახავებისა იმისა მაინც რომ მოდიხარ და ბოლოს ღმერთთან იმაშვებით კავშირს ამყარებთ აი ამ მიუხედავად აი ამ ტკივილისა რა ყველაფერს დიდ მამო ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ რო ამოიწურა ჩვენ მე ხო ხმა დღეს როგორც ყოველთვის
ყოველთვის არ ყოფნეს გიორგი. ხა, დღეს გამაოგნეთ. კიდევ ჩხუბის გარეშე დავამთავრეთ ეთერი. არა, შენ გამოსწორდი, ან მე გამოსწორდი. 1-2 ის იყო მცდელობა, რომ იმას გეკ. შენ დაიწყეობა. სალმამე ჩხო, მამო, ხან ორი ნაბიჯით რეკლამა გააკეთე, ხან გურჯაანის ნახე. ახლა შენი მეორებ კიდე. ხო, მე არ ვიცი, ახლა ერთი აქ კიდე გავატა, რა ვიცი, ესე შემდეგ რა გავაკეთე. მადლობა, მამო, ძალიან. ყველას რეკლამას გავაკეთებ, გიორგი, ვინც გაჭირვებულებს დაეხმარება, ვინც ფასებს დაწევს და ვინც მარტო თავის ჯიბეზე კი არ იფიქრებს, არამედ შეეწოდება ადამიანი. ყველას რეკლამას გავაკეთებ, გიორგი. აუცილებლად, მამო, მართლა მთელი გულით მოვიკითხავ იმ ადამიანებს, ვინც აი მამა გიორგის გვერდში უდგახარ და ის ადამიანები, ვინც ხართ, უღრმეს მადლობას მოგახსენით. მე გახდით გიორგი დარასელია, ფონდი ერთობა შეგიძლიათ მოიწონოთ. ძალიან დიდი ბოდიში ყველა დედებს მინდა რომ მოგილოცოთ ნინოობა რა, განსაკუთრებით მონაზვნებს და დედა ნინო მინდა მცხეთაში განსაკუთრებით მოვიკითხო, რომელიც არის აი მართლა გული არის იქაურობის დედა ქეთევანთან მსახურობს ეს ადამიანი და რო არ მიულოცო ეს არ შეიძლება, იმიტომ რომ აი მართლა გადამკვდარი არის ადამიანებზე, აი მართლა გაჭირებულებს გვერდში უდგას და უღრმესი მადლობა რა თქმა უნდა დედა ქეთევანის თამადობით წმინდა ნინო მათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ბედნიერებას გისურვებთ, ყველაფერს სიკეთეს გისურვებთ, ვისაც მადლობა ყველაზე საუკეთესო წამყვანს გიორგი დარასელია, წმინდა ნინო დაგლოცოს. არა ვიცი გიორგი, მართლა იდეალური კომფორტი გვაქვს ჩვენ მგლებს აქ რომ მოვდივარ და ხშირად გვავიწყდება რომ შენც მადლობა უნდა მოგახსენოთ რა. დიდი მადლობა გიორგი ნამდვილად და ასე გააგრძელე და ჩემი თხოვნა იქნება რომ რაიონიდან ჩამოიყვანო. აუცილებლად, მე მაგას გავაკეთებ. აუცილებლად ისედაც ისინი ყველა გიყურებენ შენ გიორგი და კი, სულ ჩამოყავს ხოლმე, ეხა უფრო მოუხშირებ მაგას. აუცილებლად ქალპატიმრებს მინდა რომ მოგილოცოთ ნინოობა, ბედნიერებას გისურვებ და ყველა მაგიოსანი დალოცოს ყოფილიყავით. დიახ, ყველანი ყოფილიყავით, კარგად წარმატებები. მე დაგიმნებს ხვალ საღამოს 8 ნახევრისათვის. დროებით კარგად ზანდებოდეთ ბოდიშით.